ვკითხო, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან იყო თუ არა კონსულტაციები ამ კანონპროექტების პაკეტზე გავლილი. არ ეხება შეიძლება უშუალოდ ამ კანონპროექტს, მაგრამ ეხება მთელ. გამართეთ მიკროფონი. ტექნიკურ სამსახურს თხოვ, რომ ნუ გამამეორებინებს. კიდევ ერთხელ. მე მოვითხოვე და გვიან გამართეს და ამაზე იყო საუბარი. ნუ შენიშნებს ნუ მოსწრებთ მაქედან, მით უმეტეს არარელევანტურს. არარელევანტური კომენტარი იყო ქალბატონო ება. ბატონი სერგო რატიანი. ბატონი სერგო რატიანი. ესე იგი, აშკარად ცენზურად ყალიბდებით ბატონო ირაკლი. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ გვაქვს უფლება გამოვხატოთ აზრი. თქვენ ძალიან მიკროფონი გამართეთ. ბატონი აკაკი ბაბახაძე. არ დაუსვა ესეთი თემა. ქალბატონო ეკა. ნუ ამ კანონის მიზანიც ალბათ ის არის, რომ მაქსიმალურად დამოუკიდებელი იყოს ეს სააგენტო თვით მისი წარმოდგენი სუსის ხელმძღვანელისაგან, ხო ასეა? ალბათ საჯარო, იმიტომ რომ რაღაც სხვა სამსახურის კანონს ვავრცელებთ ამ სააგენტოზეც. ბატონო ირაკლი, სადმე ხომ არ გადავცდი, რა ქვია, თან ფრთხილობ, მეშინია და თუ სადმე ძალიან კი არ გამომართოთ.